Studiashi me miertsdeba ugo Irakli Kashibadze is GITA-s innovatsiebisa da teknologiebis saagentos qopili tavjdomaria mugesalmebit Irakli didi madloba tkueni droistvis da pirvel rikshi minda rom es vtkvat ganguimartot ai ras ambobs is ritsqvebi rats dasakhelebuli iqo matchoris saiubeleo ghonisiebaze da is tendentsiebi razets chventan interviushi abat mavto kasradzem es vtkvat გამახვილა ყურადღება. Დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ძალიან მცირე დროით მინდა შევეხო ისტორიას GITA-ს, იმიტომ რომ პროექტი იწყებოდა 2013 წელს, როდესაც არავის არ ჯეროდა ამ მიმართულების, ზოგადად არანაირი პოლიტიკა არ არსებობდა ქვეყანაში სტარტაპების ხელშეწყობის კუთხით. და როდესაც დაიწყე ეს პროექტი, როდესაც შეერთავაზე იდეა, ანუ მხოლოდ რამოდენიმე ადამიანმა ასე ვთქვათ დაიჯერა და მხარი დაუჭირა, ბატონი დიმიტრი კუმსიშვილი, მე წარუდგინეთ ეს მაშინ დელ პრემიერ მინისტ ბატონ ბიზინევიშულს და მე პროექტი დაიძრა ერთი წელი დაგვჭირდა რომ ჩამოყალიბებულიყო უკვე ეს სისტემად და დაფუძნებულიყო 2014 წელს GITA. ან ფაქტობრივად ნოლიდან დაიწყო ეს პროექტი ძალიან მოკლე პერიოდში. ფაქტობრივად ერთ წელიწადში ავაშენეთ ტექნოლოგიური პარკი, გაუშვით პროგრამა სტარტაპ საქართველოს და ფინანსების პროგრამა, სადაც სილიკონის ველის მენტორები ესე ვთქვათ, ჩავთე და შევძელეს თქო გაიკეთებინათ მაქსიმალური უგუგება სტარტაპებისთვის. და ამ დროიდან მოყოლებული ამ შეიქმნა მექანიზმები, რომელიც 10 წლის განმავლობაში წარმატებულად იმუშავა, ხედავ ძალიან კარგ შედეგებს და რა თქმა უნდა ამას შეიძლება განახლება და წინ სხვა. ხო, აი რა შეიცვალა ესე ვთქვათ მას შემდეგ, ესე ვთქვათ, რაც თქვენ არ ხართ თავმჯდომარე და ის ხედვები, რაც თქვენ გქონდათ ვთქვათ აი ამ განვითარებასთან დაკავშირებით, ეს ხედვები დღეს არის თუ არა ხედვები და მიდგომები მათ შორის შენარჩუნებული. კი, მე თქვენს წინაშეხვედრებში შეხვედრებში ვისაუბრე, რომ ძალზედ მნიშვნელოვანი არის კერძო სექტორის მნიშვნელოვანი ჩართვა ამ პროცესში, რადგან იგივე სტარტაპების დაფინანსების კუთხით რისკი მცირდება, როდესაც პროგრამებს ახორციელებს კერძო ვენჩურული ფონდები, აქსელერატორები და ასე შემდეგ. თუმცა ახლა ბოლო სტატისტიკის მიხედვით, რაც რეგიონალურად გაკეთა, ყაზახეთმა გააკეთეს კვლევა, შეისწავლა ვენჩურული ბაზარი 7 ქვეყნის და ჩვენ ყველაზე კარგი მაჩვენებლები გვაქვს, თუ შევადარებთ მოსახლეობის რაოდენობის და GDP-ს მიხედვით, ანუ 21 მილიონი დოლარი მოიზიდეს ქართულმა სტარტაპებმა 2023 წელს საერთაშორისო ინვესტორებისგან, მარტო ერთ წელიწადში, და ეს არის 6 მაგის და 2022 წელთან შედარებით. ანუ ყველაზე მიმზიდველი და ყველა საინტერესო სტარტაპები რეგიონში არიან ქართული სტარტაპები, ეს კარგი მაჩვენებელი არის ამ თვალსაზრისით. ხო, აი საინტერესო არის, რას ამბობს აი ეს 40% ვთქვათ იმ კომპანიების და ეს სტარტაპების ბუნებიდან სრულიად მოსალოდნელია, რომ ასეთ შეიძლება იყოს, მაგრამ 40% თავისთავად როგორი მაჩვენებელი, ახლა უკვე როგორც ფიუჩერლების დამფუძნებელს ისე გკითხავთ, ანუ პრაქტიკაში ეს მაღალი მაჩვენებელია ზომიერი, ანუ როგორია? როგორც წესი შეიძლება უფრო მაღალიც იყოს წარუმატებლობის მაჩვენებელი, ამიტომაც კერძო სექტორში საკეთებს მსგავს პროექტებს, ნერგავს სხვადასხვა ტიპის მხარდამჭერ მექანიზმებს, მაგალითად გადამზადების პროგრამებს, მაგალითად რთავს საერთაშორისო ექსპერტებს, რომ არა თავის შეცდომებზე ისწავლონ სტარტაპებმა, ამიტომ უპირატესობა საქართველოში სწავლობს თავის შეცდომებს. და საბოლოო ჯამში ეს დის წარუმატებლობა სტარტაპების და ზუსტად ესეთი კერძო საქსელერაციო პროგრამები უკვე 40 რა თქმა უნდა არ არის ცუდი მაჩვენებელი პირიქით. კარგი მაჩვენებელია, მაგრამ უნდა ნახოთ რამდენი არის იქიდან უგუგება, ანუ რამდენი სამუშაო ადგილი შეიქმნა, რამდენი ინვესტიცია მოიზიდა დანარჩენმა 60%-მა და ასე შემდეგ. თუმცა ბოლო ტენდენცია აჩვენებს, რომ ინტერესი არის ქართული სტარტაპების მიმართ, მაგრამ მათი რაოდენობა გაცილებით მეტი უნდა იყოს ქვეყანაში, რომ ჩვენ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიოთ და მილიარდიანი კომპანიები გაჩნდეს. აი რეალურად ვთქვათ მართლაც, აი რითი უნდა გაიზომოს საბოლოო ჯამში ეფექტიანობა გადასახადის გადამხდელის, ესე ვთქვათ, თანხის დაბანდების, მათ შორის ამ სტარტაპების, ესე ვთქვათ, ფექსზე დაყენების საქმეში, ხომ? ანუ აი დღეს მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადასახადის გადამხდელებს უღირთის ინვესტიცია, რასაც ისინი იღებენ, ესე ვთქვათ, სტარტაპების განვითარებაში. იდეაში სტარტაპის მუშაობა არის ძალიან რთული პროცესი, იმიტომ რომ როდესაც საკითხი დაკავშირებული არის ინოვაციასთან, ან სრულად ახალ პროდუქტთან, პროცესთან, ეს შეიძლება შეუსაბამოდ კვლევით სამუშაოს. და კვლევით სამუშაოს ნაწილში, ინვესტიცია რა თქმა უნდა განხორციელდეს ქვეყნის მხრიდან.
თუმცა მეორე მხარე არის ვინდებს ამ ინვესტირებას. მაგალითად ობამამ თავის ერთ-ერთი, ვთქვათ, ძლიერი მხარეს და რეფორმის ელემენტი იყო რომ განახორციელა ვენჩურ, ან სტარტაპ სექტორის მნიშვნელოვანი განვითარების ხელშეწყობა. Და ეს მნიშვნელოვანი ხელშეწყობა განახორციელა და ვენჩურული ფონდებისთვის სპეციალური შეღავათების დაფუძნების შემდეგ. Ან ფაქტობრივად აი ამ რეფორმის შემდეგ, ობამის რეფორმის შემდეგ ამერიკის სტარტაპ ეკოსისტემა მნიშვნელოვნად განიცადა ზრდა. Ამიტომ რო არ ხარჯოთ მეტი გადამწერის ფული, საჭირო რომ იგივე ეს რაც გაცხადებული იქნა კვლევებზე განვითარებას შეღავათები. Ანუ არამარტო კვლევების განვითარებას, არამედ თუ მე ინვესტორი ვდებ სტარტაპში ფულს, მე ეს გარკვეული შეღავათი მომესწეს, იმიტომ რომ დღეს უფრო მეტი ადამიანებს უძრავ ქონებაში, სხვა სექტორებში და რა თქმა უნდა ჯერ კარგად ვერ ხედავს პერსპექტივას. თუმცა სტარტაპებში ინვესტირება ძალიან პერსპექტიულია თუ ის კეთდება სპეციალური მექანიზმების მეშვეობით, რომელიც ამცირებს რისკს. Venture fund-ი არის ჩვეულებრივი ინსტიტუციური საინვესტიციო მექანიზმი, რომელიც ძალიან ეფექტური არის. კი აქვს ასე ვთქვათ, რისკის მაღალი მაჩვენებელი, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი უკუგება. ხო, თქვენც გესმით ხომ, რომ ყველაფერს ესე ვთქვათ, ვერ დავაფინანსებთ და ყველაფრის შეგავათ, ესე ვთქვათ, ვერ გავცემთ, ხო? აი აქედან გამომდინარე ვთქვათ, რაც თქვენ მე მითხარით იქიდან რომ ამოვიდეთ, რა უფრო სწორი ხედვა იქნებოდა მაშინ? უშუალოდ სტარტაპების დაფინანსება, როგორც ეს ახლა ხდება, თუ მართლაც ვთქვათ, ვენჩურული ფონდებისთვის ან ინვესტორებისთვის შეგავათების მი ცემა იმისთვის რომ შემდგომ მათ გასცენ ეს ფული უკვე სტარტაპებზე. რა თქმა უნდა პროცესი და მნიშვნელოვნად დაბალანსებული იყოს, პროცესი მნიშვნელოვნად დაბალანსებული იყოს, მაგრამ არც ერთი ესე ვთქვა დოლარი ლარი რომელიც იდება სტარტაპში არ არის დაკარგული ფული, ხო? ეს ისრაელშიც ხშირად გვესმოდა, როდესაც ვეცნობოდით მათ წარმატების ისტორიას. ეს 40%? ხო, 40%-ის შემთხვევაში, ან თვითონ ამბობდნენ, რომ ჩვენ არასდროს არ ვკარგავთ ფულს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი განათლების შესაძლებლობა და ის წარმატებული სტარტაპი მე აუცილებლად აკეთებს წარმატებულ სტარტაპს. ანუ ის, ვინც მაგალითად ერთხელ არ გამოვიდა, მე ძალიან კარგი შედეგი შეიძლება დადოს და წარმატება მოიპოვოს. ამიტომ ეს პრაქტიკაზე ფაქტობრივად დაფუძნებული სწავლება არის ამ მიმართულებით. ხო, აი რა აკლია, ესე ვთქვათ, აი თვითონ ამ სისტემას, რომ ჩავთვალოთ, რომ ვთქვათ, მიყვებით აი ამ გზას და კაპიტალზე ხელმისაწვდომობას, ვთქვათ, ამ ეტაპზე სტარტაპებისთვის უზრუნველყოფს სახელმწიფო. აი ამ მოდელის, ესე ვთქვათ, გაჯანსაღება როგორ არის შესაძლებელი? მაგალითად, არსებობს, ვთქვათ, აი სტარტაპების ერთიანი მონაცემთა ბაზა. მაგალითად, თქვენს შესაძლოა ეს უკვე თქვენს ბიზნესშიც გჭირდებოდეთ, ხომ, ასეთი ტიპის ბაზის არსებობა? კი, ნუ ფეჩელაბი მუშაობს ამ საკითხებზე, ჩვენ მუშაობთ venture fund-ზე, რომელიც როგორც ეხა უყურებთ, ანუ ეროვნულ ბანკში იქნება პირველი დარეგისტრირებული venture fund-ი. ვახ, როდის ვისაპირებთ ამას? ეხა უკვე მუშაობთ ამ საკითხებზე აქტიურად და ძალიან საინტერესო ფაქტი იქნება. და რასაც ეხა ჩვენ ვეჯახებით, ანუ რეალურად როდესაც ველაპარაკებთ ინვესტორს ჩვენს ფონდში, ჯერ სოგადაც გვიწევს ახსნა რა არის venture fund-ი. ანუ მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის, ვისაც აქვს კაპიტალი, უბრალოდ ახსნათ, რომ არსებობს სხვადასხვა ტიპის საინვესტიციო მექანიზმები. და ეს venture ინვესტირება არის ისეთივე ჩვეულებრივი საინვესტიციო მექანიზმი, რომელიც ძალიან კარგი უკვება მოაქვს. და რო შევადაროთ სხვა დარგებს, ანუ COVID-ის დროს რა მუშაობდა ყველას კარგად, ხო, რა გაჩერდა? ყველაფერი გაჩერდა, მარტო ტექნოლოგიები ვითარდებოდა. 2008 წელს კრიზისის დროს, ხო, როდესაც 40% შემცირდა უძრავი ქონების ღირებულება ამერიკაში, ისევ ტექნოლოგიები ვითარდებოდა. ამიტომ ეს არის ხოლმე უკუგების მიღების შესაძლებლობა, venture fund-ები, არამედ რისკების დაზღვევის ძალიან კარგი მექანიზმი, რომ ფული არ დაკარგო კრიზისის დროს, ხო? კრიზისის დროს ისევ ტექნოლოგიები იზრდება. ამიტომ მეტი განათლება პოტენციური ინვესტორებისთვის, 17 მილიარდი დოლარი ვიცი რომ დეპოზიტებზე არის საქართველოს ბანკებში კონცენტრირებული. იქიდან 5% იქნება ძალიან კარგი ამ სექტორისთვის, სტარტაპებისთვის. მაგრამ მეტია ესეთი შეღავათები venture fund-ებისთვის, მეტი შესაძლებლობა რომ მარტივად განხორციელდეს კომპანიებიდან მაღალი შემოსავლის მქონე ადამიანებისგან ინვესტირება სტარტაპებში, ან პრინციპებიც ჯერ კიდევ დასახვეწი არის საკანონმდებლო ნაწილშიც. ხო, ანუ შეტანა, გამოტანა კაპიტალის როგორ ხდება და რა შეღავათები იქნება. და ძალიან კარგი გარემო არის ახლა რეგიონში, იმიტომ რომ ევროპაში გართულდა venture fund-ების რეგისტრაცია, ამერიკაში ცოტა ძვირად ღირებულია ეს პროცესი,
ჩვენ ძალიან კარგი ნიშა შეიძლება დავიჭიროთ როგორც რეგიონალური ლიდერი სამ იმართულებით ბევრი ვენჩურ მაგათად თურქეთის ერთ-ერთ ფონდთან კონდა საუბარი. ახალი ჰავის იდეა იკვეთეთ. ხო, ნუ დავარქმევთ ბევრი ყოველთვის ხალხი ვართ უკვე. ხო, ამიტომაც თურქეთიდან რამოდენიმე ფონდმა გამოთქვა როგორც ის მოუყევი ხო რომ ეროვნულ ბანკში მარტივი არის ჩვენთან რეგისტრაციის კარგი პირობები არის. ეხლა აქ ჰოლანდიაში დარეგისტრირებული რა კარგი არის რომ ალბათ გადმოვიტანოთ საქართველოში. ეს კარგი ის არის. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გვაქვს თანამედროვე UC Berkeley-სთან ურთიერთობა. ეს ერთ-ერთი კომპონენტი არის, რომელსაც თავ ჩვენი ფონდის და სააქსელერაციო პროგრამის მუშაობის პროცესში, რომელსაც შევთავაზეთ, და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ სტარტაპებს შევთავაზეთ იმას, რომ ამერიკის ბაზრისთვის გააკეთონ პროდუქტი და პირდაპირ დაიწყონ თავისი იდეით ამერიკის ბაზარზე გასასვლელად მუშაობა. ხო, ანუ ძალიან დიდი უკუგება იქნება ქვეყნისთვის და ზოგადად. და აქ ესეთ ინსტიტუციებთან მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ისინი გაძლევენ მწვანე შუქს, კონტაქტების, მეცნიერებთან ცდომის და ასე შემდეგ. ჩვენთან ჯერჯერობით რთულია, ხო? 107 ნობელის პრემიის ლაურეატი ყავს UC Berkeley-ს. და არის ნომერ მეორე სტენფორდის შემდეგ მეწარმეობის სწავლების მიმართულებით. ანუ აი ესეთი კავშირების ხელშეწყობა ძალიან მნიშვნელოვანია, თუ დღეს ამას ყოველთვის ჩვენი თანხებით ვაკეთებთ. და თუ მეტი თანხა იქნება, რომ ესეთი ინსტიტუციები ჩავთოთ, ესეთი ვენჩური ფონდები შემოერთოთ და სხვა შეს 25-26 აპრილს ვატარებთ მეორეთ უკვე ცენტრალური ევრაზიის ვენჩურულ სამიტს, სადაც 30-ზე მეტი ვენჩურული ფონდი ჩამოვა საქართველოში. BMG-ც იქნება დარწმუნებული ვარ. ძალიან ძალიან კარგი და საინტერესო ანონსი მოვისმინე ახლა ამ ეთერში. და ბოლოს მინდა გრადობის და სტაბილურობაზეც გავაკეთოთ ეს აქცენტი და რამდენად ადვილი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის ხომ რომ გადასახადის გადამხდელის ფული ჩექმნილი კაპიტალზე ხელმისაწვდომობა სავარაუდოდ ყოველთვის იქნება უფრო იაფი, ვიდრე იქნება ვთქვათ ვენჩურული ფონდების ან თუ ანგელოზი ინვესტორების თანხები. აი ეს საბოლოო ჯამში ანუ უნდა ჰქონდეს თუ არა ამ დროისთვის უკვე ჯიტას იმის ხედვა, რომ რაღაც მომენტში ესე ვთქვათ აქედან გამოსვლა დაიწყოს, ვთქვათ გადასახადის გადამხდელის ფულის ხარჯვის ნაწილში. ის შეიძლება ძალიან რელევანტური იყოს ბევრი სხვადასხვა მიმართულებით, ვთქვათ იგივე ტექნოპარკების მიმართულებით, ამ ცხოვრების ესე ვთქვათ კონსოლიდაციის მიმართულებით და ასე შემდეგ. და აი რამდენად ადვილი იქნება ესე ვთქვათ აქედან გამოსვლა, იმიტომ რომ ვიცი ჩვენ რომ ნებისმიერ სუბსიდიის მოხსნა გაცილებით უფრო რთულია ვიდრე ესე ვთქვათ მისი დაწესება. კი, თუ შევადარებთ პოტენციურ შედეგს, ანუ რეალურად რა ტიპის სამუშაო ადგილები იქნება, ეს არის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი სამუშაო ადგილები. ეს არის ასევე დამატებით პროდუქტები და სერვისები, რომელიც ზოგადად ადამიანების ცხოვრების გაუმჯობესებას აკეთებენ მნიშვნელოვნად. ამიტომ ვფიქრობ, რომ პროგრესისტვის ძალზედ მნიშვნელოვანი ქვეყანაში ამ მიმართულებით თანხები დაიბანდოს. მეორეს ცოტა არაპოპულარულ შეიძლება თემა ვთქვა, მაგრამ იგივე საპენსიო ფონდში, რაც თანხები კონცენტრირებული, იქიდანაც ამერიკაში ძალიან დიდი წილი მიდის ვენჩურულ ფონდებში. მესმის, რომ სარისკო არის, მაგრამ არც ისე სარისკო, თუ შევადარებთ სხვა პროცესებს, რომელსაც ახლა საპენსიო ფონდი ახორციელებს. მაგრამ თუმდაც სხვადასხვა მიმართულებით ის აბანდებს დღეს თანხებს და შეიძლება იქიდან 1% თუნდაც ან 5% დააბანდოს ქართულ ვენჩურულ ფონდებში, ოღონდ ქართულში. იმიტომ რომ როგორც კი გაიგებენ, რომ ესეთი შესაძლებლობები არის, ახლა ყატარის მაგალითზე ვიტყვი. ყატარმა გამოაცხადა, რომ 1 მილიარდი დოლარის ფონდს ქმნის ვენჩურულ ფონდებისთვის. ესეც კარგი მექანიზმია, რომ სახელმწიფო შექმნას ფონდი ფონდებისთვის. მერე იწყებენ ძალიან ბევრი ესეთი მაძიებელი თანხების ჩამოსვლას, ამიტომ ჯერ უნდა შევწყოთ საქართველოში ამ პროცესების განვითარებას და მერე ასე ვთქვათ, თუმცა საერთაშორისო სახელების ჩამოყვანას ძალზედ მნიშვნელოვანია. ქართულების ქართული ფონდების და პროცესების ხარდაჭერა ძალზედ მნიშვნელოვანია. ანუ რეალურად ძალიან გლობალურ თემაზე ვსაუბრობთ, ხომ? ანუ ეს ფონდები, ვთქვათ, ეს ინვესტორები შეიძლება ნებისმიერი ქვეყნიდან იყვნენ, მაგრამ თქვენ მაინც აქცენტს აკეთებთ, რომ ადგილობრივი ფონდებიც უნდა იყვნენ და ადგილობრივი ინვესტორებიც იმისთვის, რომ ეს პროცესი მდგრადი იყოს, ანუ სწორად წარმოგვიდგენთ. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენს უყურებთ ჩვენი სტრატეგიას, ხო, ფიუჩერ ლაბორატორის სტრატეგიაც იქნება, რომ ჯერ დავიწყოთ საქართველოში, მაგრამ დავიწყოთ შემდგომ რეგიონალური თვალსაზრისით მასშტაბირება. და არის ესეთი შემთხვევები, როდესაც ესეთი საერთაშორისო
პროექტები მონაწილეობენ ქვეყნებში, მაგრამ მათი მთავარი ამოცანა არის იქამდე მონაწილეობა პროექტებში სანამ აფინანსებს თავებს. ანუ იმას ვამბობ, რომ როდესაც დაფინანსება შეცდება ამ პროექტების, ქვეყანაში არაფერი არ დაგვრჩება. Ა სოდნა არც ეს პროექტები და გრძელვადიანი თვალსაზრისით ჯობია ლოკალურადაც შევქნათ პროექტები, რომლებიც გრძელვადიანი თვალსაზრისით უფრო მეტ უგებას მოიტანან ქვეყნისთვის. Ძალიან დიდი მადლობა. Ირაკლი, ძალიან საინტერესო საუბრისთვის.